What's up YouTube? Salami ყოლას. ვინც უყურებს ამ ვიდეოს, ცოტა ისეთი ვიდეო მინდა გადავიღოთ დღეს, მოგლეთ რაღაც გარკვეული ცუდი სიახლე მოხდა და შესაბამისად, როგორც ფოტოზე მივხვდით, საუბარი მექნება დღეს კონორ მორფიზე. ეს ტიპი მახსოვს ძალიან დიდი ხნის წინ პრაიმ შოცა იყო. ეგ იყო მიახლოებით როსტებეთი 8, 9, 10 წლის წინ. უყურებდი ხოლმე, ნუ ეხლა ყოველს გექნებათ მაგის ვიდეო ნანახი და აი აქთან მე ამოვიღებთ მაგ ვიდეოს. რა ტიპი რომ მიდიოდა გოგოებთან, მე შესაბამისად რაღაც ვარიანტში იხდი და პრესის კუბიკებს ანახებდა და მაგათ რეაქციების რაღაცა გარკვეულ ვარიანტში მოიპოვა მაგ ბიჭმა პოპულარობა 2 მილიონზე ზევით ყავდა გამოწერები. მე მგონი 2 მილიონი 300,000 მოკლედ ძალიან საკმაოდ დიდი აუდიტორია ყავდა მაგ ბიჭს. ახსნი რაღაც გარკვეულ ვარიანტებს, ახსნი იმ სიახლეს, მოკლედ დაიხჩო შესაბამისად 7 რიცხვში დამხვტვა ლიპოვეს. ტბაში ბევრი რაღაც გარკვეული ნიუანსები არის, მან ძალიან საინტერესო რა და ბევრს ახლა რა ვიცი შეიძლება ეგონოს რომ იმინა სტერიკების ბრალია მან და რაღაცა. სტერიკებსაც ეგ გამოიყენებდა. ძალიან დიდი ხნის წინ მქონა საუბარი ერთ ჩემს ნაცნობთან, ვინც განიხილავდა იმინა მაგას ეგ ტიპი მანახა რა შესაბამისად ფოტოებში და გქონდა ისეთი განხილვითი ვარიანტი ფაქტიურად რა უნდა გამოიყენოს, არას იყენებდა თვითონ ეგ ფაქტიურად რომ მასე ჯანზე მოვიდეს ჩერზეთი. ისეთ თემა არის რომ რო თქვა რომ ტიპი რაღაც გარკვეულ ჯანზე იყო ძალიან თქო, არა. მეორე ნიუანსი, რო თქვა რომ აი აუცილებელი არის თქვა იმინა გარკვეულად აი სტერიკები და რაღაცა ძალიან რთული ურთულესი მომზადება რომ მაგის ნესხეული ქონდეს, მაგას ვიტყოდი რომ არა. უბრალოდ ტიპს მქონდა კაი გენეტიკა, მაგას ახსნი, განსაკუთრებით კიდე როგორ სიტუაციას ვიტყვი. აი მაგალითად, თუაროსტების სახელი ჯეფ სეიდი ქვია. მაგ ტიპს გენეტიკურად პრესი თვითონ შესაბამისად უნდა გქონდეს შენ აი ლამაზი რასაც ქვია რა, მაგას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ტიპი ეს ჩოლბროთ იყო ისეთ ვარიანტში იყო გამხდარი ტიპი, 9% ქონდა დაბალი და სხეული ქონდა იმინა მასეთი რომ გოგოებს რო ესე თქვა შეიძლება ითქოს ევასება რა თუ რაღაცა ვარიანტში ჩემი გამოსახედით მით უმეტეს ჯანზე იყო თქო მაგას ახლა ნახდათ ვერ ვიტყვი რა დანარჩენი ხარ ასე თქვა ადრე ფორუმებზე ვკითხულობდი ხოლმე ბაზრობდნენ ისეთ თემებს კაროჩე რომ მაგაზე რომ ვითომ არანორმალურ რაოდენობა თქვა თიროიდულ ჰორმონებს გამოიყენებდა არანორმალურ რაოდენობას თქვა კლემბუტეროლს რაღაცა თქვა სხვა იმებს ნუ ვფიქრობ რომ არა ბიჭები რა არა მასეთი სხეული ნუ არაფერი განსაკუთრებული არა ის ჩოლბრო პროსტა გენეტიკურად ის სიმპათიური ტიპი იყო, არაფერი ისეთი განსაკუთრებული, ანუ ადამიანს თუ კაი გენეტიკა აქვს, საფლემენტების თემაში თქვა, დაჟე შეიძლება თქვა რაღაც გარკვეულ ვარიანტში თქვა, თუ კაი გენეტიკა აქვს სარმებით, რაღაცა გარკვეული მასტიპონტი გამოუვიდეს, ანუ დაბალი 9%-ობა ქონა უბრალოდ, სხვა არაფერი სიმპათიჩნი ტიპი იყო რა, სხვა არაფერი, ეგ ნიუანსი არის რა და მაგის ბევრი რაღაცა გარკვეული ისეთ ვიდეოები მაქვს დანახი რა. ჯერ ახსნე როგორ სიტუაციას. მე ვიცნობ ჩემს პრაქტიკაში, რა ვიცი, ალბათ 500-600 შეიძლება 1000 კაცთან მაქვს საუბრები და ვიცი ვის გამოიყენებს სტერიკებს. მაგრამ არც ერთი მათგანი მე არ გამიგიან თქვა თუ გამიგია, პროსტა იშვიათად ძალიან რომ ვინც შეიძლება რომ თქვას რომ ფსიქოლოგიურად რაღაცა გაგიჟდეს თორემ რომ ითქვას რა. მაგ ტიპმა ბოლო ხანებში, მაგ ტიპმა იმიტომ გაუბერა შეიძლება ესე ითქვას რა. არანაირად დღევანდელი ჩემი ვიდეო არ არის უარყოფით კონტექსტში. ამ ტიპის ახლა რეალურად ახლა რაღაც გარკვეული გუშემატკივარი მე ნაღდათ არ ვიყავი, მე ჩემს გარკვეულ მოსაზრებას ვიტყვი, ჩემს ხედვას ვიტყვი, რაც მე მაგისი ვერ მესმოდა და ვერც ხვისას ვერ გავიგებ, მაგრამ მე ჩემს მოსაზრებას ვილაპარაკებ ჩემ არხზე რა. იმის თქვა მინდა ფაქტიურად რომ ტიპმა გამოიყენებდა ეგ ნარკოტიკებს. ლოგიკურია რომ ეხლა როგორი თემა არის, აი რაღაცა იმისთვის, როცა გაქვს мотиваცია, რომ უბრალოდ დაიკუნთო და ტანი ქონეს ლამაზი მხოლოდ იმისთვის, რომ მოეწონო ვიღაცა გოგოებს, ეგ ცოტა სოუსო мотиваცია არის, ეგ რაღაცა ბავშვური რაღაც мотиваცია არის. ჩვენ ვხვდებოდით იმ თემას, ყოლა მამაკაცები, რომ ჩვენ ფიზიოლოგიურად, აი რაღაც გარკვეულ ვარიანტში შეიძლება ითქვას, აი წინაპრულად ჩვენში დევს გენეტიკურად რაღაცა გარკვეული ეს პრაიმული რაღაც გარკვეული აი ინსტინქტი სიძლიერის, მამაკაცობის ბრუტალობის. ანუ შენ არ უნდა აკეთო ეგ ვიღაცა გოგოსთვის, ან ვიღაცისთვის. ანუ შენ ხდებოდი იმას, რომ შენთვის და შენ იყო მაქსიმალურად ბაისპასოგნი, მაქსიმალურად იყო ეცადო ბრუტალური. ხდებოდი იმ სიტუაციას, რომ ეს არის ჯანმრთელობისთვის საჭირო, რაღაცა გარკვეული მომენტი, ეს არის შენი სხეულის ჰიგიენა, მოვლა, ანუ როგორც უბრალოდ თქვა, ჩვენ ბანაობთ, კბილებს ვიხეხავთ და კბილებს უვლით ისევე სხეულს. და მაგ მიზნით, ეხლა რაც იყო ეგ ტიპი აყოლილი მაგ პონტებს და რაღაცა კლუბებს და რაღაცებს კლუბებს ჩვენ ყველამ ვიცით რა მოყვება შესაბამისად და მე რეებიც ხდება ხოლმე რა. მაგის მაქვს, რაც მე ყველაზე მეტად სვეტში არ მომეწონა, აუხსნი რამოდენიმე ნიუანს. მე ვარ დაბადებული 1990-ში. პერიოდში, როცა არ იყო ძალიან ხიში, არც საჭმელი, არ იყო ძალიან ფუფუნება, არ იყო ასაცმელი, ტაიგერისას ეძახიან ბოტასებს თუ რაღაცას, ეგ რომ მქონდა ხოლმე თქვა და როცა უკვე დამეხეოდა, მაგრამ ახას მიყიდნენ ხოლმე, ვიყავი ძალიან ბედნიერი. როცა თქვა, რა ვიცი, დღესასწაულებზე გაიჩნდებოდა ხოლმე, როცა ვიყავი ხოლმე 6-7 წლის, 8 წლის, რაღაცა თქვა დღეობებში გაიჩნდებოდა ხოლმე თქვა რამე ტკბილი დაყინე შოკოლადი, მე ეგ მიხაროდა მაშინ მაგ მომენტში. მაშინ იყო ყველა ფაქტობრივად 90-იანებში ხარ დაბადებულები, კარგად
კარგად გახსოვთ და იცით, რომ მაგარი გაჭირება იყო. და აი დაჟე უფრო ქვევით თქვა, აი 85-ში ვინცხათ დაბადებულები 6-ში, 7-ში, 8-ში, კარგად გახსოვთ, რომ რეალურად მაშინ ცხოვრება და ეხანდელი ცხოვრება ძალიან რადიკალურად განსხვავდება რა. ეგ ნიუანსი. ეს ტიპი უბრალოდ ვგიჟდები, რომ ბლიად, რატო ვერ უნდა შეირგო ესეთი კაი ცხოვრება, რატო ეს გზა მე შესაბამისად გარკვეულად თქვა რაღაცა ნარკოტიკების, მე მაგ თემას არ ჩაუგრმავდები, მე ეგ თემა ვაფშე არ ვიცი, არც დავინტერესებული ვარ, მეჯავრებოდა ყოველთვის, არაზოს არ ვიყავი მომხრე ამ დალევის თქვა, აი წარმოდგენა რო ქონეთ ბიჭები, რა ვიცი, მამაჩემს წლების წინ 25 წლის წინ სახში ღვინო ქონდა ხოლმე ჩვენ საწარმო, გასინჯული მაქვს მხოლოდ ერთხელ, იმის შეგ ვაფშე ღვინოს გემო არ ვიცი, ანუ არც მოსაწევის გემო სიგარეტ ცხოვრებაში არ მომიწევი არაზოს. მე ვერ იმეს მისცეს რაღაცა კლუბური ცხოვრება, ეს რაღაცა დასვენება, განვიტვით თუ იქ ისაუქნა, ესაუქნა რაღაცა. მე ეგ ყოველთვის ჩემთვის იყო ძალიან შორს. მე სხვანაირი ტიპი ვიყავი, ძალიან ჩაკეტილი, ძალიან უფრო ისტორიებში, ძალიან ხვდებოდი იმ სიტუაციას, რომ რაღაცა გარკვეულად ისეთი სასარგებლო უნდა გამეკეთებინა მხოლოდ რაღაც გარკვეულ მომენტში. ჩემთვის დასვენება და მასეთი თემები ვაფშე არ იყო. ამიტომ შესაბამისად უბრალოდ მაუცებს ის, რომ გაისროლა უცებ მაგ ტიპმა. რომელიღაც საერთოდ ვიდეოზე ქონა მიახლოებით 70 მილიონამდე ნახვა. უცებ მოიპოვა პოპულარობა. ლოგიკურია, მე შესაბამისად რომ სპონსორული კონტრაქტები გაიჩითა. სპონსორულ კონტრაქტებში მასეთი დონეზე რო ხარ გასული და 2 მილიონზე ზევით გამომწერი ყავს, ნორმალურ კეშს გიხდიან. ეგა. მე ქონა ტიპს შესაბამისად თავის გარკვეული რაღაცა ბრენდი დათასმის, ანუ ფულშოულო სიმპათიური ხარ, ახალგაზრდა ხარ, რა ვიცი, გენეტიკა გაქვს ძალიან კაი ფაქტიურად. ყოველს მოსწოხარ, გოგოებს მოსწოხარ. რა გინდა უკეთესი კაი ცხოვრებისთვის რა? შეირგე რა, რატო ეს ნარკოტიკების გზა და რაღაცა მასეთი პონტი. პირველად მაგ ტიპმა რო გარეკა შეიძლება ესე ითქვას რა. მე მგონი თუ არავსდები თავისმა ოჯახსწევრებმა თუ ნაცავებმა დურკაში მოათავსეს. შეიძლება ითქვას უხეშად, გაგბის აგიჟეთი. მაგიდან გამოქცეულა. მე შესაბამისად პოლიციამ მიუხსნა თუ არავსდები სახლის პატიმრობა. სახში იჯდა, კაროჩე იქ რაღაცებს შიმშილობდა, მე შესაბამის რაღაცა შამანურ რაღაცა გარკვეულ ფსიქოდელიკებს თუ რაც იძახიან მაგებს, ეგენიც არ ვიცი, რაღაც გარკვეულ სოკოებით ექსპერიმენტებს აკეთებდა. მე რაღაცა გარკვეულ ექსპერიმენტებს აკეთებდა საკუთარ შარცო და ჩემც ყველაფერი იყო ამარზენი, ანუ მე ვერ უყურებდი მაგ ყველაფერს, ანუ არ ავწდებოდი და შესაბამისად მაგის გამოწერი მე არ ყოფილი ვარ. და ბოლო წუთი ვაფშეაც იყო ფაქტიო თუ ვაფშე მაგ ტიპისკენ აღარ მახსოვს მე თუ აი ისეთი რაღაცა გავაკეთე მოშორება, რომ რეკომენდაციაში აღარ მოეგდო. დიდი ხნის ვიძახი მაგის ვიდეოებს რა. რომ თუ არ ავწდები OnlyFans-ზე ჯერ რაღაცა ვარიანტებს იღებ და რაღაც ეროტიულ რაღაც ვიდეოებს თუ რაღაცა მსგავს სპოტებს გოგოებთან და მე ყველაზე საზიზღრობა რაც არის ჩემი გადმოსახედით, მქონდა რაღაცა მეგონი და გეი რაღაც თავის პორნო გადაღებები. მოკლედ ტიპმა ვერ შეიგო რა კაი ცხოვრება. გული დამწყდა ხა როგორ პონჩი შეიძლება ითქვას, რა თქმა უნდა არ მესიამოვნე ეს ვარიანტი. როგორც თქვი ხა რაღაც ვარიანტში უბრალოდ ბევრი უყურებენ, ბევრი ახალგაზრდობა მაგ ბიჭს უყურებდა. რაღაცა გინდა არ გინდა მასტი პოპულარობის რო ხარ და ვიღაცა თქო გიყურებს მოზარდი მიახლოებით 15-16 წლის, 14 წლისა რა. მაგაში თქვა და არ აქვს გასწორებული და მაგათთვის მსგავსი აი ტიპი რომელიც პროსტა გამოიყურება ნორმალურად და მაგას უყურებს ბევრობა იციან აი გადაკოპირება, გადაბაძვა მოზარდებმა რა და როცა მაგ ხელა დონის შესაბამისად აუდიტორია ყავს და მას რაღაც წარმატებას მიაღწევ, მე შენს თავს წვება ორმაგი პასუხისგებლობა იმ ხრივ, რომ რასაც შესაბამისად მე შენ ინფორმაციას რაღაც გარკვეულად შენ გააკეთებ რა. მაგას ორმაგად მოგეთხოვება მე იმ პონჩი რომ შენ გიყურებს ახალგაზრდა სხვა თაობა რა, ანუ შენ ძალიან ცუდ მაგალითს აძლევ. საშინელი ვიდეოები იყო რაღაც კადრები ბოლო ხანებში რა. უბრალოდ ეს რაღაც გარკვეული ვიდეო მომართვა მინდოდა რომ გადამეღო ბიჭები თქვენთვის რომ გეტყვით ერთ ნიუანს. წარმატება არის მხოლოდ ერთ რაღაც გარკვეულ ვარიანტში. პირველი ერთი იმაში რომ დისციპლინა ყოველდღიური ერთი და იგივე შრომაში, წვალებაში და მხოლოდ შრომაში და ტანჯვაში. არ არსებულია ამ ცხოვრებაში იული გზა არსად არაფერში, რაღაცა მოგებული, რაღაცის ნაჩუქარი, რაღაცა ნაპოვნი, ეგ ყველაფერი ილუზია. რასაც ჩვენ უყურებთ ახლა თქვა Instagram-ზე, რასაც ჩვენ უყურებთ თქვა თავისი TikTok-ზე, რასაც თქვა ვიმე თქვა აი ვაშკოლებს უყურებთ შოუ ბიზნესისას. ჯეთი მასეთი ლამაზი სიმართლეში მანდ არა ესაც ჩვენ ეკრანებში ვხედავთ. უკან არის ძალიან ბევრი პრობლემა და ბევრი პასუხისგებლობა მაგ ხალხზე. ეგა. და ერთი კიდევ თავი ნიუანსი ის არის, რომ არასდროს ცხოვრებაში არავის იმედი არ უნდა გქონდეთ გარდა თქვენი თავისა. აი მხოლოდ რამე თუ რაღაცა თქვენს ცხოვრებაში ხდება ბიჭები, კაი ხდება თუ ცუდი ხდება, არასდროს ცხოვრებაში სხვას არ უნდა დააბრალოთ. ეგაც ყველაფერი თქვენი პასუხისგებლობა და თქვენი მოქმედების შესაბამისი მერე რეზულტატი. მომართვა მინდა გავაკეთო ის, რომ გაფიქრებაც არ გინდათ შესაბამისად რაღაცა გარკვეული ნაგავის გასინჯვისა. ეგ ერთი ნიუანსი, რომელიც არის დამოუკვლელი იმ კუთხით, რომ ნეირომედიატორული სისტემა რო იწובה დრაგსების შემდეგ, ისე იწובה, რომ უკან ვეღარ დგება. ეგ არის ერთი ნიუანსი, ყველაზე მთავარი. ესეთი დამწუხრებული შეიძლება ითქვას ვიდეო ჩემგან პირველად არის რა. ნუ გულდასაწყვეტია რაც მოხდა, დანარჩენი უკვე ფაქტიურად ყოველას ესეთი ნოტით და გემშვიდობებით.